Մոգեսալմեմի ծանմուգիտնեն պասկուր լիտերատուրիս իստորիս մերու էլեկսիաս, դղամոն է ինչորիս ալեկսիո թեմատիկա, գախլավտ պոետա մե ոտխե չխուպի, ասև է ժուրնալեպի ուստելա, Սուսա, դա զոգայած սագամությանլու սերիա Սուսա. Պոետա մե ոտխե չխուպի, միջնեղուլիա պասկուր կրիտկաշի, ռոմ աղմոցենեպուլիա Կոլդո Իսագիրես այդրատուրու էսթետիկի զեգավրիտ։ Դա միսի մրավալրիցխովանի կուլտուրու սագամումցեմլո Սակմիանովիս տան գամումդինար է։ Սամստատի ենց լեպիս բոլոս գամույիցեմ ժուրնալի իղո ավանգարդուլի դա ավտոնոմի ուրի լիտերատուրիս տեկստեպիս գամարձելու պլելի անու, մաչ իպեստեպո դա իսետի տեկստեպի, ռոմլպից միդրեկիլի իղոն են, դա իսետի ավտորեպի, ռոմլպից միդրեկիլի իղոն ավտոնոմի Կոլդո Իսագիրեմ շեքնը սագանությանը սերիա, ռոմելից ուստելա ժուրնալիս թարամոսախել է իղո, դա մաշի դաբեջտիրի նացարմոյպիս ավտորեմբի, սարկութար թաոս մինիմալիզմիս, պերսոնալուրի պոեզիս շեմքնուլեպ Ոտխմուս դա Սամցելս դա ախովիտ աթիցլի շեմ դեկ, ուկե դապուծ դա Սագավումցեմլո սերիա Սուսա, ուստելաս դախորույս շեմ դեկի էս օրի պրոյեկտի գայերթի են դա անու ուստելաս շերցխա Սուսաս, դա ուկե Սուսա թայվանդե Ոտխումս է Սամցելս է, Սուսամ գամուակ էղնա Շաբիել Մոնտոյաս լեկստակրաբուլից ավլիս մոնատրեմա, ծիգնիս հատավեսիղ էղ միանբոխ է ռուգջուպեպիս, միանբոխ է Սուլիս պրոտեստիտա։ Ագրիշուրից լեպիս Համդեի մեծրի շեմ դեկի մանգամոսեց իգնի, ռոմել մած ուդիտեսի ռոլի շիասրուլա ռոգործ կոլդու Իսագիրես պերսոնալու էվոլությաշի, Սամցարլու էվոլությաս գուլիս խոպտ, ասև է միս մումդերնը թաղոբեպիս պոհետեպսը, իդեոլոգի ուրիտ իգնի, պոյթը մեզ համեջ գուպս գանի խիլաս ռոգործ էրծոբրի կոմպրոմետի դուլի ռիալիստուրի, պոլիտիկուրից ինա ամդեգոբրիվի պոեզի շեմքնելեպս, շեգասենը տես արիս ավտորեմբի ռոմլեպսը Թավատ Իսագիրես պոեզիաշի միջնեղուլիա, դա միղեբուլիա օրինացելիս գամողոպա։ Պիրվելի ես արի Սամուզդը թեքսումեն Սամուզդը թրամետից լեվի, ոսա Իսագիրեմ գամողոպեղնա օրին միշնոլովանի կրեղուլի, բոտիշի սիլեքստա Ես իղո լիրիկուլի սուրիալիստուր սախերավուս է դապուծնեմուլի ծիգնեմի, զոգջեր վիսետ է ույտոպրոս զեգավլենի դկրիացիոնիս միսկ են միդրեկիլի, դա ոլա պերի ես իղո գամոխատուլեպա եմ եկսպերիմենտուրիք դա պիրոլի ռեքսապիս արոդիրեպաս աղտես։ Սյուջետ է այսետիար մարիս դոնոստի էլի, անու դոնոստի ատքոյինցի տարիս Սանսեբաստիյանիս կալակիս բասկորի շեսատկույսի։ Դոնոստի էլի հարոտ բլումի, կոլգաս կարգապս,
საკუთარი სტილის პაროდირების შემდეგ, ბოლო წიგნების გამოქვეყნებამდე, 99 წლამდე ფაქტიურად კოდო ისაგირო სტილში იყო მოქცეული. ბოლო წიგნი მისი იყო წარმოსახვითი წისქვილების სამეფოში. ნოველ რომანების და მოთხრობების ახალ რეალობაში ავტორი ამხელდა ძალადობას ბასკურ საზოგადოებაში. თავად ეს ბოლო წიგნი იხსნება პოეტური კონცეფციის კრიტიკი და უბრუნდება ადეის არესტის იდეას. მე ცეთ ყურადღება რომ პირველი ორი კრებული, პირველი სამი პოეტური კრებული, როგორც აღნიშნეთ, არესტის იდეებისგან და ზოგადად სოციალური პოეზიისგან დაშორებას ისახავდა მიზნად. მაშინ როდესაც აი ბოლო კრებულში, ერთ-ერთ ბოლო პოეტურ კრებულში იგი კვლავ უბრუნდა არესტის სოციალურ პოეზიას. სოციალური ელემენტების გააზრებას ცდილობდა, რისთვისაც მათ ახალი გამოხატულობითი ძალა მიანიჭა, რომელიც საფუძველი სურეალიზმშია. გზავნილი ავანგარდული და ჰერმენევტული ენით არის, ბოდიში ჰერმენევტული ენით არის გადმოცემული. ისაგირე შემთხვევაში ხშირად მოყავთ ციტატები მარქსის, ბოდიში ბრეტონის, რომელიც უხედავს მარქსმა თქვა, რომ უნდა გარდაიქმნეს სამყარო და რემბომ შეიცვალა ცხოვრება, ჩვენთვის კი ორივე ლოზუნგი ერთიაო. აი ამ ორ გამონათქვამზე დაყრდნობით ბასკურ კრიტიკაში ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ ისაგირე შემთხვევაში განსხვავებულად იხატება სამყარო. საქმე მაშინ გახლავთ, რომ ეს არის ტანჯვა, რომელსაც განიცდის საზოგადოება გარდაქმნის პროცესში. ერთი მხრივ სოციალური გარდაქმნა, რომელიც საფუძველის მენტალური გარდაქმნა აუცილებელი ხდება, და მეორე მხრივ ეს გააზრებული აუცილებლობა ტანჯვის სახით ვითარდება, ანუ ტანჯვას იწვევს ტექსტში. ისაგირემ ბასკურ ენაზე თარგმნა იუან სალვად პაპასეიტის და მაიაკოვსკის ნაწარმოებები. ორივე ავტორის ტექსტები გასაღებია ერთგვარი ისაგირეს საკუთარი ტექსტებისთვის, ავტორისთვის, რომელსაც წადია ისევე როგორც არესტის საკუთარი ტექსტები შეცვალოს საზოგადოების მენტალობა. მაგალითად მაიაკოვსკის პოეზიისთვის, რომ დამახასიათებელი შტრიხი, რომ შეიძლება იყოს რევოლუციის ავტორი, შეიძლება იყოს რევოლუციის, მაგრამ არა პარტიის მომხრე. აი მსგავსი ასეთი სახის შექმნის დროს ისაგირეს ტექსტებზე ძალიან დიდია მაიაკოვსკის ზეგავლენა. აი ასეთი იყო ისაგირეს პოეტური ევოლუცია. იგი იწყებს, სხვა შორის მის დასაწყისში არ არის გაბრიელ არესტის ზეგავლენა, პირიქით ანტიგავლენაა, მაგრამ საინტერესო იმით არის, რომ ფინალი არის გადმობრუნებული, შებრუნებული, ანუ იწყება ანტიგავლენით და მთავრდება გავლენით. ეს იშვიათი პირადი ევოლუცია მეოცე საუკუნის, მთელი მეოცე საუკუნი შეგვიძლია ვთქვათ, ბასკი ავტორების ევოლუციას თუ გადავხედავთ პანორამულად, ეს იშვიათია. როგორც წესი არის ხოლმე, ნუ არესტის ევოლუციას თუ განვიხილავთ, ელიოტი, სოციალური პოეზია, დაბრუნება ელიოტთან. კიდე მრავალი სხვა, თქვათ, აი ყოველწერალთა ჯგუფი, ვიზეც ზეგავლენა ჰქონდა მირანდეს, შემდეგ მირანდესგან გაქცევა, მისი ზეგავლენისგან და დაბრუნება მირანდესთან, მაგრამ უნიკალურია ისაგირეს შემთხვევა იმით, რომ იყო ანტიარესტი, შემდეგ გაიარა მათ შორის კრეაციონიზმის ახსენეთ ჩვენ, ავანგარდული გამოხატულება, ანუ სურეალიზმი ზოგადად ამ ჯგუფებისთვის, წინა ჯგუფებისთვისაც დამახასიათებელი გამოხატვის ხერხია, მაგრამ ვერ ვიცით, რომ ბრუნდება არესტთან, იმიტომ რომ არ დაუწყია არესტი, მაგრამ გადმოდის რელსებზე ისევ სოციალური რეალობის. რატომ? მიზეზი ერთია, ისევე როგორც არესტის შემთხვევაში, მიზეზი გამოიხატება იმაში, რომ რაც უნდა არის, იგივე სურდა ისაგირეს. კონკრეტულად შეეცვალა საზოგადოების მენტალობა. ამისათვის ყველაზე მარჯვე იარაღი, როგორც ირკვევა ლიტერატურის ისტორიიდან, არის სოციალური ლიტერატურა, არის რეალისტური გამოხატვის ფორმები და ისაგირეს ეზიარა საკუთარი სამწერო რევოლუციის გზის ბოლოს, იმ გზას, რომელიც გაიარა და არა მარტო გაიარა, არამედ დაამკვიდრა გაბრიელ არესტმა იონ მირანდესთან ერთად.